მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. გავაგრძელოთ ჩვენი ლექციების კურსი და ახლა დღევანდელ ლექციაზე საუბარი გვექნება ზურგის ტვინის ნერვებზე, ანუ პერიფერიულ ნერვულ სისტემაზე, რომელიც თავის საწყისს ზურგის ტვინიდან იღებს. ჩვენ წინა ლექციებზე უკვე განვიხილეთ, რომ ზურგის ტვინი პერიფერიას უკავშირდება პერიფერიული ნერვის საშუალებით, რომლის შექმნაში მონაწილეობს ზურგის ტვინის უკანა და წინა რქები და უკანა და წინა რქებიდან გამოსული ნერვული ბოჭკოები, რომლებსაც უკანა ფესვი და წინა ფესვი ჰქვია. ეს ნერვული ბოჭკოები და უკანა ფესვში არსებობს აი ასეთი სპინალური კვანძი. ეს ნერვული ბოჭკოები სპინალური კვანძის გავლის შემდეგ გვაძლევენ ერთ ნერვს, რომელსაც სპინალური ნერვის სახელწოდებით არის ცნობილი. სპინალური ნერვი შერეული ხასიათის ნერვია. შერეული ხასიათის ნერვია ნიშნავს, რომ მასში არის როგორც მგრძნობიარე, ასევე მამოძრავებელი ნერვული ბოჭკოები. მე მინდა შევთანხმდეთ ერთ საკითხში, რომ პერიფერიული ნერვები, ანუ სპინალური ნერვები, როდესაც გამოდიან, ისინი სეგმენტებს შორის სხვადასხვა სეგმენტში სხვადასხვა ნერვი გამოდის, ისინი სეგმენტებს შორის ერთმანეთთან გამოსულ ნერვებს უკავშირდებიან და დამაკავშირებელი ნერვების საშუალებით, ანუ მოდით ასე ვთქვათ, ნერვული ტიხრების საშუალებით ისინი ერთმანეთს უკავშირდებიან და შესაბამისად ამისა ქმნიან გარკვეულ რეგიონებს, არეებს, სადაც გამოსული პერიფერიული ნერვული სისტემა ერთმანეთთან გამოსული პერიფერიული ნერვები ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ერთი კანონზომიერება უნდა დავიმახსოვროთ, რომ წინა რქებიდან გამოსული ნერვული ბოჭკოები ცალკე უკავშირდებიან ერთმანეთს, უკანა რქებიდან გამოსული ნერვული ბოჭკოები ცალკე უკავშირდებიან ერთმანეთს. ესე იგი, მგრძნობიარე ნერვული ბოჭკოები უკავშირდებიან ერთმანეთს მეზობელი ნერვები მარხმხედელობაში და მამოძრავებელი ნერვული ბოჭკოებიც უკავშირდებიან ერთმანეთს და შესაბამისად ამისა შემდეგ აი ამ ქმნიან ასეთ წნულებს, ანუ ნერვულ წნულებს, ნერვული წნულიდან გამოსული ნერვები უკვე შეიცავენ როგორც მგრძნობიარე, ასევე მამოძრავებელი ნერვული ბოჭკოებს, მაგრამ მამოძრავებელის და მგრძნობიარე ნერვული ბოჭკოები ერთი ფესვიდან კი არ მოდიან, არამედ მოდიან 2, 3 ან ერთი ფესვიდან. ესე იგი, მგრძნობიარეს და მამოძრავებელი ნერვული ბოჭკოებიც უკვე პერიფერიულ ნერვში, რომელიც არის მოცემული, შესაძლებელია მოდიოდეს ერთი ფესვიდან, შესაძლებელია მოდიოდეს 2 ფესვიდან და შესაძლებელია მოდიოდეს 3 ფესვიდან. ჩვენ ამ 2 ფესვიან და 3 ფესვიან ნერვებს ვნახავთ. მას ასე, ნერვული ბოჭკოები სხეულის სხვადასხვა ადგილებში ქმნიან ნერვულ წნულებს, ანუ ნერვული წნულები ქვია და აი ეს ნერვული წნულები შემდეგ ნერვული წნულებიდან ცალკე გამოდის ნერვები, რომელიც უკვე პერიფერიაზე აინერვირებენ კუნთებს, კანს და სხვადასხვა სტრუქტურულ წარმონაქმნებს. აი აქ წარმოდგენილი გახლავთ სქემა, როგორ იქმნება კისრის მიდამოში არსებული ნერვული წნული და დააკვირდით აი ამ სურათს. კისრის მიდამოში არსებული ნერვული წნული თითქოს ორ ნაწილად ლავიწის ძვალს აქვს გაყოფილი. რო თითქოს ლავიწის ძვლის ზევით არის კისრის წნული და ლავიწის ძვლის ქვევით გახლავთ განლაგებული, ანუ ლავიწის ძვლის შემდეგ გახლავთ განლაგებული მხრის წნული. მაგრამ ეს ასე არ არის სინამდვილეში. მხრის წნული ლავიწის ძვლის ზევით იწყება, ესე იგი კისრის წნულის შემდეგ იწყება უკვე მხრის წნული, შემოდის უკვე ლავიწის ქვეშ და გადმოდის იღლის პოსოში და აგრძელებს ის ნერვული ბოჭკოები თავის გზას. ესე იგი, კისრის წნულის შექმნაში მონაწილეობას ღებულობს ზურგის ტვინის სეგმენტები, რომელიც სეგმენტებიც აქ არის სურათზე ჩამოთვლილი. ესე იგი, C1, C2, C3, C4 და C5. ეხლა აქ ჩამოვთვალეთ კისრის წნულის ფესვები, შემავალი ფესვები 5-ვე, მაგრამ სინამდვილეში მე-5 შეიძლება იყოს და შეიძლება არა. ხან მონაწილეობს მე-5 ფესვი აი ამ წნულის შექმნაში და ხან არ მონაწილეობს. რაც შეეხება კისრის პირველ ნერვს, კისრის პირველი ნერვი ცალკე დამოუკიდებელი ნერვის სახით არის წარმოდგენილი, მაგრამ ეს ნერვი ამყარებს უკვე შემდეგ კავშირს აი ამ კისრის წნულის ტოტებთან.
საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ აი ამ წნულში, კისრის წნულის შექმნაში მონაწილეობას ღებულობს ასევე მონაწილეობას ღებულობს აბსოლუტურად სხვა ნერვი, რომელიც თავის ტვინის ნერვის სახელწოდებით არის ცნობილი და მას ნერვუს ჰიპოგლოსუსს ქვია. დაარკვირდით აი ამას ნერვუს ჰიპოგლოსუსს, რომელიც ჩამოდის კისრის მიდამოში, აი სადაც 40 კუნთის შვაში არსებული მყესოვანი აბჯარია, აი ამ მყესის ზემოთ, ოდნავ ზემოთ აკეთებს ასეთ ლაქვეოს, ანუ რკალს, მიემართება ზემოთ და უერთდება აი ამ კისრის წნულის წარმონაქმნებს. ესე იგი, თვითონ კისრის წნულის შემადგენლობაში, გარდა იმ ნერვებისა, რომელიც მე წინა სურათზე გაჩვენეთ, მონაწილეობას ღებულობს ასევე მონაწილეობას ღებულობს ნერვუს ჰიპოგლოსუსი, ანუ ის ნერვი, რომელიც ზენისქვეშა ნერვის სახელწოდებით არის ცნობილი და რომელიც თავის ტვინის ნერვებს მიეკუთვნება. ესე იგი, ამ წნულში ერთმანეთს უკავშირდებიან თავის ტვინის ნერვები და კისრის მიდამოს ნერვები. ეხლა მოდით დავაკვირდეთ ამ წნულიდან გამომავალ ნერვებს. ამ წნულიდან გამოდის ძალიან საინტერესო ნერვები. აი ეს ნერვი კისრის განივი ნერვია, რომელიც კანს აინერვირებს და კისრის კუნთებისკენაც იძლევა ბოჭკუებს. აქ არის ყურის დიდი ნერვი, კეფის მცირე ნერვი, ასევე აქ გახლავთ ლავით ზედა ნერვი. ნახეთ, ლავით ზედა ნერვები გვაძლევს მედიალურ კრონას, შუამდებარე კრონას და ლატერალურ კრონას. ესენი აინერვირებენ ზუსტად პლატიზმას, აინერვირებენ კანს და აინერვირებენ კუნთებს. კისრის წნული განლაგებული გახლავთ ძირითადად კი არა, განლაგებულია კერდ-ლავის დრილისებური კუნთის ზედა ნაწილში, ზედა ნახევარში გახლავთ განლაგებული. იქედან გამოსული ნერვები არის მოკლე ტოტები და არის გრძელი ტოტები. ერთადერთი ნერვი გახლავთ კისრის წნულის გრძელი ტოტი, რომელსაც დიაფრაგმის ნერვი, ნერვუს ფრენიკუსს ქვია და ეს დიაფრაგმის ნერვი, ანუ ფრენიკუსი შედის გულმკერდის ღრუში, ჩადის ძირს და აგრძელებს გზას დიაფრაგმისაკენ, ინერვაციას უწევს დიაფრაგმას, გადის შემდეგ დიაფრაგმის ხვრელში, გაივლის ფაშვის ღეროს გავლის შემდეგ ღვიძლის კაფსულას უწევს ინერვაციას. ესე იგი, მას ქონია კისრის წნულიდან წამოსული ტოტები ყოფილა მოკლე ტოტები და გრძელი ტოტები. მოკლე ტოტებმა ინერვაცია გაუკეთა თვითონ კისრის მიდამოს კუნთებსა და კანს და მისი საშუალებით ხორციელდება კისრის მიდამოში ყველა ის მოძრაობები, რომელსაც კუნთები ახორციელებენ. მე მინდა გითხრათ ერთი გარემოება, რომ თვითონ აი ეს ნერვი კი არის კერდ-ლავის დრილისებური კუნთის ზედამუცლის პირველი ნახევრის დონეზე, მაგრამ უშუალოდ განლაგებული წინა და უკანა კიბისებურ კუნთებს შორის. წინა და უკანა კიბისებური კუნთებს შორის არის განლაგებული და გამოდის იქედან და უკვე გამოსული წინა და უკანა კიბისებური კუნთებიდან გამოსული უკვე ხრისნული სახელწოდებით არის ცნობილი. აი სწორედ ამიტომ არ წარმოდგენილია კისრისა და ხრისნული ერთდროულად. დააკვირდით თვითონ აი ამ სლაიდს კარგად. ესე იგი, ხრისნული შემადგენლობაში კისრის ქვედა ნერვები ღებულობენ მონაწილეობას. მეხუთე და მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე და გულმკერდის პირველი მიიღებს ხრისნული შემადგენლობაში. აქ არის ლავისქვეშა არტერია. ხრისნული ლავისქვეშა არტერიასთან არის უშუალოდ დაკავშირებული. ლაისი სამ კრონას გვაძლევს. არის წინა კრონა, უკანა კრონა და მედიალური კრონა. ნერვული კრონები მაქვს მხედველობაში. ანუ წარმოქმნილი ნერვული ბოჭკოები სამ კრონად არის განლაგებული თვითონ აი ამ არტერიის ირგვლივ და ამ არტერიას მიყვება უშუალოდ იღლის ფოსოსაკენ. აქ წარმოდგენილი კისრის ზედა ნერვი, აი ეს გახლავთ კისრის ზედა ნერვი, რომელიც ნახეთ 1 2 3 ბოლოთი იწყება, ეს გახლავთ პირველი, მეორე, უпростоრად მეორე, მესამე და მეოთხე მალიდან გამოსული ნერვული ბოჭკოებიდან. ესე იგი, კისრის მიდამოში ყოფილა წნული, რომელიც კისრის წნულის სახელწოდებით არის ცნობილი, მაგრამ
მაგრამ კისრის წნულსა და მხრის წნულს შორის რაიმე გამოყოფი საზღვარი ისეთი არ არსებობს. კისრის წნული თითქოს პირდაპირ გადადის მხრის წნულში და გადადის მხოლოდ იმიტომ, რომ მხრის წნულის შემადგენლობაში მონაწილეობს ის ფესვები, რომელი ფესვების კისრის წნულის შემადგენლობაშიც მონაწილეობენ. მაგალითად, თუ კისრის წნულის შემადგენლობაში მონაწილეობდა მეოთხე და მეხუთე ფესვი, მხრის წნულის შემადგენლობაშიც ღებულობენ ისინი მონაწილეობას. სინამდვილეში კი მხრის წნული წარმოდგენილი გახლავთ მეოთხედან მერვეს ჩათვლით. კისრის და გულმკერდის პირველი და მეორე მალიდან წამოსული ფესვებიც ერთებიან და გვაძლევენ აი ასეთ წნულს, რომელიც სამ კრონად იყოფა, აი ერთი კრონა, მეორე კრონა და მესამე კრონა, მაგრამ მე ვთხოვ დააკვირდეთ ამ სლაიდს. აი კრონები ერთმანეთთან დაკავშირებული გახლავთ. მოდით ვთქვათ ასე, რომ ესენი არიან ნერვი კომუნიკანტეს, ანუ ერთმანეთთან დამაკავშირებელი ნერვული ბოჭკოები და ერთმანეთთან დამაკავშირებელი ნერვული ბოჭკოების საშუალებით თითოეული წამოსული კრონების ხასიათი იცვლება. მათ თითქმის ერთნაირი ხასიათი აქვს, მაგრამ ზოგს უფრო განსხვავებული და ზოგს, მაგალითად, ზოგში უფრო მამოძრავებელი ბოჭკოები ჭარბობს, ზოგში უფრო მზნობიარე ბოჭკოები ჭარბობს. შესაბამისად, ერთი ინერვაციას უწევს კანს, მეორე ინერვაციას უწევს კუნთებს. ეხლა აი ამ სურათის მიხედვით თუ დააკვირდებით და ნახავთ კარგად, აი აქ არის ლატერალური კრონა, მედიალური კრონა, რომელიც უკან ითხარით და უკანა კრონა. ბეჭის აქედან გამოსული ნერვები ინერვაციას უწევენ მხრისა და ბეჭის მიდამოს დორსალურ ნაწილში. ჩვენ ნახავთ შემდეგ, რომ ისინი ინერვაციას უწევენ დელტისებურ კუნთს, ინერვაციას უწევენ ბეჭის ზედა კუნთებს, ქედზედა და ქედქვეშა კუნთებს, ინერვაციას უწევენ ბეჭქვეშა კუნთს და ბეჭქვეშა კუნთის სარტყლის კუნთების ინერვაციით უზრუნველყოფენ ზედაკიდურის მოძრაობას. ამასთანავე ერთად გულმკერდის წინა ზედაპირზე ისინი ინერვაციას უწევენ მუსკულუს პექტორალის მაიორ გულმკერდის ურანიერეს კუნთს და ასევე შესაბამისად გულმკერდის ურანიერესი კუნთის ქვეშ მდებარე კუნთს, რომელსაც გულმკერდის მცირე კუნთი მუსკულუს პექტორალის მინორ ეწოდება. არ წარმოდგენილი გახლავთ სურათზე იღლიის ფოსო და იღლიის ფოსოში განლაგებული გადასული უკვე ხრისმული, რომელიც ყალიბდება სამი სხვადასხვა ნერვის სახელწოდებით ყალიბდება. უკვე ისინი ნერვებს წარმოქმნიან, პერიფერიულ ნერვებს და აქ წარმოიქმნება ის პერიფერიული ნერვები, რომელიც შემდეგ გზას აგრძელებენ უშუალოდ კიდურზე. ნახეთ, ლავიწის ნაწილი, აი ლავის ქვეშა ნაწილი გამოდის იქედან და შეიქმნება უკვე გულმკერდის ერთი აი ეს ნერვი, რომელიც ჩამოუყვება უშუალოდ გულმკერდის ლატერალურ ნაწილს, ეს გახლავთ გულმკერდის გრძელი ნერვი 7 ნომრით, რომელიც არის აღნიშნული. ნახეთ, ჩვენ კისერში ვნახეთ გრძელი იყო ერთადერთი ნერვი, რომელსაც დიაფრაგმის ნერვი ჰქვიოდა და ჩადიოდა გულმკერდის ღრუში და აქ არის ერთი ნერვი, რომელსაც გულმკერდის გრძელი ნერვი ჰქვია, რომელიც ჩამოდის გულმკერდის ლატერალურ მიდამოში კუნთთა შრეებს შორის არის განლაგებული და ინერვაციას უწევს თვითონ აი ამ მიდამოს. მე-12 ნახოთ ახლა აი აქ მე-12 არის იდაყვის ნერვი. აი ეს ნახეთ იდაყვის ნერვი. უყურეთ, იღლიის ფოსოში უკვე ჩამოყალიბებული ნერვული ბოჭკოებიდან, ესე იგი წინა და უკანა კრონის ერთმანეთთან შეერთების შედეგად წარმოიქმნება სამი ძირითადი ნერვული ბოჭკოები. ეს არის იდაყვის ნერვი, ეს არის სხივის ნერვი და ეს არის საშუალო ნერვი, რომელიც მოემართება უშუალოდ კიდურისაკენ და კიდურს აგრძელებს თავის გზას და უწევს ინერვაციას. პირველი ტოტი, რომელიც გამოიყოფა, აი აქ უშუალოდ არის აი მუსკულოკუტანეოს, ანუ კუნთკანის ნერვი, რომელიც შემოუვლის მხრის თავს და ინერვაციას უწევს კანს, უშუალოდ აი ამ მიდამოში უწევს ინერვაციას კანს, მხრის კანს და ასევე დელტისებური კუნთი აძლევს ნერვულ ბოჭკოებს. ესე იგი, ძირითადად
ხრის მიდამოში, ანუ ხრის სნულს ჩამოუყალიბდა 3 ძირითადი ნერვული ბოჭკოები, რომელიც ქვევით მიემართება. ეს არის იდაყვის ნერვი, ეს არის სხივის ნერვი, შვამდებარე ნერვი და ეს არის მუსკულოკულტანეუს და ეს არის სხივის ნერვი. სხივის, იდაყვისა და შვამდებარე ნერვის სახით არის წარმოდგენილი. ეხლა მოდით აი ამ ვიდეოზე ჩვენ დავაკვირდეთ. მეხუთე ფესვები, დორსალური ფესვები არის და ვენტრალური ფესვები. დორსალური ფესვები თქვენთვის კარგად ცნობილია, რომ გრძნობელობითი ხასიათის არის. ეს ვენტრალური ფესვები კიდევ არის მამოძრავებელი ხასიათის. თვითონ მეხუთედან დაწყებული მეექვსე, მეშვიდე და მერვე ერთმანეთს უკავშირდებიან და ნერვის კომუნიკანტებს ქმნიან. აი ეს ცალკე სქემაზე წარმოდგენილი გახლავთ. აი ეს დორსალური ტოტი, რომელიც ქმნის კვანტს და წარმოდგენილი არის ძირითადად 3 ნერვული ბოჭკოს სახით. პირველი ნერვი, რომელიც გამოიყოფა, ეს არის ბეჭდზედა ნერვი. ბეჭდზედა ნერვი ინერვაციას უწევს ბეჭდის მიდამოს, როგორც უკვე გითხარით. ეს ბეჭდზედა მიდამო ორ ნაწილად იყოფა, ქედზედა და ქედქვეშა. როგორც ის აინერვირებს, როგორც ქედზედა, ასევე ქედქვეშა კუნთებს. ეს ყველაფერი იწყება, აკი გითხარით, წინა და უკანა კიბისებური კუნთებს შორის არის მოთავსებული, აქედან გამოდის ნერვული ბოჭკოები. სწორედ ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ ადამიანის სხეულზე მოვნახოთ მისი ტოპოგრაფია, აი ასეთი ღარი უნდა მოვნახოთ. აი ეს ღარი შეესაბამება კანის ეს ღარი, რომელიც გულმკერდის დიდი კუნთშია მოთავსებული, შეესაბამება მის მდებარეობას. და თუ ჩვენ გვინდა რომ ანესთეზია გავაკეთოთ, მაშინ უნდა მოვნახოთ აი ეს ადგილი, სადაც ეს ნერვია წნულია განლაგებული და უშუალოდ აი აქ საანესთეზიო საშუალების შეტანა უტყივარებს მთლიანად ზედაკიდურს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამხედრო დანიშნულების დროს, ტრამვების დროს. ეს გულმკერდის მცირე კუნთი და დიდი კუნთი, რომელიც მე უკვე გითხარით, რომელსაც აღნიშნული ნერვები, აქედან გამოსული ნერვები, ისინი ასევე მთელ კიდურზე აინერვირებენ მომხრელ და გამშლელ კუნთებს. მე ვთხოვთ პრაქტიკულ მეცადინებაზე მიაქციეთ ყურადღება, რომ ამ გამოსული 3 ნერვიდან ერთი ნერვი მომხრელებს უწევს ინერვაციას, მეორე გამშლელებს უწევს ინერვაციას. ერთი სხივის ნერვია, მეორე იდაყვის ნერვია. ეს ნერვები არც ერთი არ იძლევა ხრის მხარზე ტოტებს, ყველანი იძლევიან ტოტებს თვითონ წინა მხარზე და შესაბამისად ისინი აინერვირებენ წინა მხრის მიდამოს კუნთებს და წინა მხრის მიდამოს კანსაც. აი აქ წარმოდგენილი არის ზუსტად ის, რომ ერთნახევართით უწევს ინერვაციას აი ეს იდაყვის ნერვი, რომელიც მტევანზე გადმოდის. საერთოდ ნერვულ სისტემას, როდესაც ეცდებით, რომ ნერვული სისტემა შეისწავლოთ, მე მინდა ერთი რჩევა მოგცეთ, რომ აუცილებლად უნდა დაიმახსოვროთ ის ზონები, რომელიც ზონებსაც უწევს ინერვაციას. ნერვის საინერვაციო ზონები ხანდახან, აი ახლა ჩვენ დავწმუნდებით, რომ ნერვის საინერვაციო ზონები ისე არის ერთმანეთთან გადაჯვარედინებული, რომ ხანდახან ერთი ნერვი მეორე ზონაში აკეთებს ინერვაციას და მეორე ნერვი პირველი ნერვის გარკვეულ ზონაში, მეორე და პირველი ახლა პირობითია აქ, ერთმანეთის პარალელურად მიმდებარე ორი ნერვი რომ წარმოვიდგინოთ. ასე მაგალითად ზემო კიდურის ინერვაციის ზონები. დააკვირდით ახლა აი ამ სურათს, როგორ არის განლაგებული ზემო კიდურის ინერვაციის ზონები. პირველ ნაწილს მის პირველ ნაწილს ნახეთ, აი ერთით აღნიშნული პირველ ნაწილს ხრის კანის გვერდითი ნერვი უწევს ინერვაციას. მეორეს ხრის კანის შუა ნერვი უწევს. აი აქ არის ხრის კანის შუა ნერვი. აქ არის ხრის კანის უკანა ნერვი. ნახეთ, წინა, შუა და უკანა. ნახეთ, შუა აქ არ უწევს ინერვაციას, შუა უკან უწევს და უკანა უწევს წინამდებარეს ინერვაციას. ან და წინა მხარზე დააკვირდით ახლა წინა ხრის კანის უკანა ნერვი. აი ეს არის
არის წინამხრის კანის უკანა ნერვი. კი ბატონო, დორსალურ ზედაპირს უკევს ინერვაციას. წინამხრის კანის საშუალო ნერვი წინამხრის კანის ინერვაციას აკეთებს წინამხრის უკანა ნაწილში, იდაყვის მიმართულებით აკეთებს ინერვაციას. და სხივის ზედაპირული ტოტი არის აი ცერის მიდამოში აკეთებს ინერვაციას. და რაც შეეხება დანარჩენს მერვე ნაწილი მე უკვე გითხარით რომ 1.5-ით ინერვაციას უწევს იდაყვის ნერვი. ეხლა რატომ მინდა მე რომ ეს ტოპოგრაფია დაიმახსოვროთ? თქვენ თუ ეს ტოპოგრაფია კარგად გეცოდინებათ, ინერვაციის ზონები და შეიძლება შეამოწმოთ თვითონ ნერვის ფუნქცია. მაგალითად, როგორ არის გამოხატული ტაქტიკური მზნობელობა, ტკივილის შეგრძნება, ნემსით, ჩხვლეტა, შეუძლია თუ არა პასუხად რეაგირებას თუ არ ახდენს, მაშინ უნდა იცოდეთ, რომ თუ მაგალითად 1.5 თითის ავადმყოფი გეუბნებათ, რომ იცით რა, ეთიმო დამიბუჟდა, აი ეს რაღაც 1.5 თითი მიბუჟდება, რომ იდაყვის ნერვზე უნდა იფიქროთ, რომ იდაყვის ნერვს რაღაც პრობლემა აქვს შექმნილი, რომ ეს იდაყვის ნერვი კი წამოვიდა ხრისნულიდან, მაგრამ მან არ მოგცა არავითარი ეს მხრის მიდამოში არ მორცა ტოტები, მაგრამ რო ჩამოვიდა წინამხრის მიდამოში დაიწყო ტოტების მოცემა და თუ თქვენ ის ტოტები გეცოდინებათ და ამასთან ერთად რო დაგიბუშდათ, ხო, რომ შეეკითხებით, დამატებით შეეკითხებით, კი დაგიბუშდათ, მაგრამ შეგიძლიათ რომ აი მოზიდოთ, აი ასე ხელი მოზიდოთ და დაუშვათ მტევანი მოზიდოთ სხეულის მიმართულებით. მოზიდვასაც ვერ გააკეთებს, რო ვერ გააკეთებს მოზიდვას, უნდა იცოდეთ რომელი ნერვია დაზიანებული და შესაბამისად ამისა თუ გეცოდინებათ რომელი ნერვია დაზიანებული და ის გზა რომელი გზასაც ეს ნერვი გაივლის, მაშინ ადვილად ვიარნებთ იმ ადგილს, სადაც ეს უნდა იყოს დაზიანებული. ძალზე მნიშვნელოვანი ორი წნული გახდათ ესენი, რომელიც ახლა მე თქვენ გითხარით, ეს იყო კისრის წნული და ეს იყო მხრის წნული და მე გთხოვთ ერთ რამეს, რომ დეტალურად პრაქტიკულ მეცადინეობაზე კისრის წნულისა და მხრის წნულის ყველა ნერვი უნდა იცოდეთ არა მარტო აღწერილობა, არა მარტო ჩამონათვალი, არა მარტო მისი სახელი, არამედ მისი საინერვაციო ზონა და საინერვაციო ზონასთან ერთად როგორ არის განლაგებული კიდურზე. მაგალითად, რომ მედიალურ ღარში, ზემო კიდურის მედიალურ ღარში ორთავაკუნთის უკან რომ მოდის იდაყვის ნერვი, სად არის განლაგებული ის და როგორ შეიძლება რომ ამ იდაყვის ნერვზე ზემოქმედება ვაწარმოოთ, ან და მოვსინჯოთ, ან და რომელ ღარშია ის განლაგებული, ეს თქვენ აუცილებლად პრაქტიკულ მეცადინეობაზე უნდა შეისწავლოთ და აუცილებლად უნდა როგორმე მთელი სიცოცხლის განმავლობაში ისე უნდა ისწავლოთ, რომ შემდეგ მთელი სიცოცხლის განმავლობაში დაგამახსოვრდეთ. რატო უნდა დაგამახსოვრდეთ? კი ბატონო, შეიძლება სტუდენტმა იფიქროს, რომ ის ნერვოლოგობას სულ არ აპირებს. ჯერ ეს ერთი მოდით ერთ რამეში შევთანხმდეთ, ჩვენ არ ვიცით ვინ რას ვაპირებთ და თქვენგან ვინ რა პროფესიის ადამიანი იქნება, ეს ერთი, მაგრამ მეორე ადამიანის ორგანიზმის აღწერილობა და ადამიანის ორგანიზმის ცოდნა, რომელი პროფესიის ექიმიც არ უნდა იყო, უნდა იცოდე აუცილებლად. თუ შენი პრაქტიკულ საქმიანობის სფეროს სცილდება, შენ ოჯახს მაინც არ დასცილდება და შენი ოჯახის წევრებს, როდესაც ექნებათ გარკვეული პრობლემები, მაშინ მაინც გეცოდინება რა გააკეთო და როგორ გააკეთო. კი ბატონო, ესე იგი, პირველი შესრულებული ადგილი ჩვენ წინა ლექციაზე რომ აღვნიშნეთ, რომ კისრის მიდამოში იყო, სწორედ იმიტომ იყო შესრულებული ადგილი, რომ კისრის წნული და მხრის წნული მოითხოვდა დიდი რაოდენობით ნერვულ ბოჭკოებს და დიდი რაოდენობით ნერვული ბოჭკოების გამოსვლის ადგილიც შესრულებული იყო თვითონ ზურგის ტვინში. ეხლა რაც შეეხება კიდევ ორი საინტერესო წნული უნდა განვიხილოთ, ეს არის წელის წნული და გავის წნული. წელის წნული განლაგებული გახლავთ წელის მიდამოში, წელის თეზო წელის დიდ კუნთზე, თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ ეს კუნთი განლაგებული გახლავთ მუცლის ღუმის უკანა კედელზე, აი აქ, მას სუკის კუნთებსაც დავარქვით მას, მასში მონაწილეობას ღებულობს წელის მალები. ნახეთ, პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. ესე იგი, წელის პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე მალათაშუა სივრცეებიდან გამომავალი ნერვების საშუალებით იქმნება წნული, რომელიც წელის წნულის სახელწოდებით არის ცნობილი. ეს წელის წნული განლაგებული გახლავთ, რომ გითხარით მუცლის უკანა კედელზე კუნთის
მუცლის დიდი კუნთის წინ არის ის განლაგებული და დაუკავშირდება თუ არა ნერვული ბოჭკოები ერთმანეთს მაშინვე იძლევიან ისინი ტოტებს და ამ ტოტების საშუალებით ინერვაციას უწევენ თვითონ იმ მიდამოს რომელი მიდამოსთვისაც ისინი არიან განკუთვნილი მაგალითად აი პირველი ნერვი გახლავთ ნეკრონქვეშა ნერვი რომელიც ნეკრთაშუა მე-12 ნეკრნის ქვეშ არის განლაგებული და დაიმახსოვრეთ რომ ეს არის წელის სულის ტოტი და ნერვქვეშა ნერვი არ გახლავთ უშუალოდ გუნკერდის ნერვების ნაირად და უშუალოდ იზოლირებულად გამოსული თვითონ ზურგის ტვინიდან. უფრო სწორად შეიძლება ითქვას რომ ნერვქვეშა ნერვი გამოსulis შემდეგ თვითონ უკავშირდება აი ამ წელის სულის ტოტებსო, მაგრამ აი ეს ნერვქვეშა ნერვი დაუკავშირდება რა პირველი მეორე მესამე მასთან ერთად შექმნის სულს. პირველი ტოტი რომელიც მას გამოიყოფა ნერვქვეშა ნერვის შემდეგ რომელიც გამოიყოფა ეს არის ფერდქვეშა საზარდულის ნერვი მას ეს ფერდქვეშა საზარდულის ნერვი მოემართება მუცლის კედელზე ინერვაციას უწევს კუნთებს გადმოდის თეზოსფრაზე მოემართება შემდეგ საზარდულის მიდამოსაკენ და ინერვაციას უწევს საზარდულის მიდამოში არსებულ სტრუქტურებს. შემდეგი ნერვი არის თეზოსაზარდულის ნერვი. აი ეს გახლავთ თეზოსაზარდულის ნერვი. სასქესო ბარძაყის ნერვი. საინტერესო გახლავთ სასქესო ბარძაყის ნერვის გზა. სასქესო ბარძაყის ნერვი გამოყოფის შემდეგ მოემართება საზარდულის არხისაკენ, შემოდის საზარდულის არხში, გაივლის საზარდულის არხს, გამოდის ბოქვენის სიმფოსთან, ეშვება ქვემოთ ბოქვენის სიმფისთან, ჩამოდის და ინერვაციას უწევს სკროტუმის მამაკაცებში სკროტუმის კანს უწევს ინერვაციას, ქალებში ინერვაციას უწევს დიდ სასქესო ბაგეებს. ასევე მას რა მოიყოფა სასქესო ბარძაყისა და ცალკე არსებული კიდე არის სასქესო ნერვი, რომელიც მოემართება თითქმის იგივე გზას გაივლის, ჩადის უშუალოდ მამაკაცების შემთხვევაში სკროტუმში ჩადის და ინერვაციას უწევს სათესლის ამწევ კუნთს, ხოლო ქალებში მრგვალი ორგს უწევს ის ინერვაცია მიდამოშიდაც ის გახლავთ განლაგებული. საინტერესო გახლავთ კანის ლატერალური ნერვი. ეს კანის ლატერალური ნერვი გამოდის უშუალოდ აი ამ სივრციდან გამოდის წინა ზედაპირზე, სასქესო ბარძაყის წინა ზედაპირზე და ინერვაციას უწევს კანს. საინტერესო გახლავთ ყველა ამ ნერვის გზა და ეს პრაქტიკული მეცადინეობის მასალა გახლავთ და ამიტომ მე ეხლა შევეხებ მხოლოდ იმ მნიშვნელოვან ნერვებს, რომელი ნერვებიც გამოდიოდა თვითონ აი ამ წნულისგან. მაგრამ მან გაჩვენებთ ეხლა ვიდეო კლიპს, რომელიც უფრო ადვილად დაგამახსოვრებთ თვითონ აი ამ სტრუქტურებს, რომელ სტრუქტურებზედაც მე ეხლა თქვენთან მქონდა საუბარი. დავაკვირდეთ ახლა ეს აი ილიო-ჰიპოგასტრიკა ნერვი, რომელიც და ილიო-ინგვინალის, რომლებიც მოემართებიან ეს გახლავს წელის წნულის ტოტები. აი ეს გენიტოფემორალური, რომელიც მე გითხარით წეღან. შემდეგ აი ეს ნერვი, რომელიც მოემართება ქვედამემართვით, ინერვაციას უწევს კუნთებს. ეს არის ნერვუს ობტურატორიუს, ანუ დამხურველი ნერვი, რომელიც დამხურველ მიდამოს უწევს ინერვაციას. დამხურველი არის ორი სახის, არის დამხურველი აქსესორი და დამხურველი ნამდვილი, დამატებითი შიგნითა და გარეთა ზედაპირს უწევს ინფორმაციას. ეს ნერვი, რომელიც ახლა არის აღნიშნული, მოემართება ქვემოთ და მას ბარძაყის ნერვი ჰქვია. დავაკვირდეთ ახლა უშუალოდ კუნთთან დამოკიდებული. ეს გახლავთ ნერვუს ილიო-ჰიპოგასტრიკულ, მოემართება სუკრის კუნთიდან, გაივლის კვადრატულ კუნთს, შემდეგ განივ კუნთს გაკვეთავს მუცლის განივი კუნთის აპონევროს, გაივლის მუცლის განივი კუნთის აპონევროს, გადმოდის წინა ზედაპირზე მოემართება და მოდის ქვემოთ და ეს ილიო-ჰიპოგასტრიკული ინერვაციას უწევს თვითონ ქალებში უწევს სასქესო ვენერას მიდამოს შემაღლებას უწევს ინერვაციას იქ არსებულ სტრუქტურებს.
ეხლა რაც შეეხება ნერვუს გენიტოფემორალეს, ეს გენიტოფემორალეს სასქესო ბარძაყის ნერვი. სასქესო ბარძაყის ნერვი მოემართება წინა ზედაპირზე სულის კუნთის, ეშვება ქვემოთ, სასქესო ბარძაყის ნერვია ეს, არ დაგავიწყდეთ. იყოფა ორ ნაწილად. ერთი სასქესო და მეორე ბარძაყისად. ერთი სასქესო ორგანოებს უწევს ინერვაციას, ხოლო მეორე მოემართება ბარძაყის მიდამოში და კანის მიდამოს ბარძაყის მიდამოში ზედა მიდამოში კანს უწევს ინერვაციას ზედა ლატერალურ და მედიალურში. ეხლა რაც შეეხება აი ამ ნერვს, რომელიც ნერვუს iliofemoralisის სახელწოდებით არის ცნობილი, მოდის ქვემოთ გამოივლის უშუალოდ ჯიმბერნარტის იორდის ქვეშ და ინერვაციას უწევს კუნთებს და ინერვაციას უწევს ასევე კანს. ეხლა რაც შეეხება ნერვუს femorales, ანუ ბარძაყის ნერვს, ნახეთ ეს სამფესვიანი ნერვია, სამი ფესვით იწყება, გამოივლის უშუალოდ ჯიმბერნარტის იორდის ქვეშ და ჯიმბერნარტის იორდის ქვეშიდან გამოდის ბარძაყის წინა ზედაპირზე და უწევს ინერვაციას, შემდეგ გაჩვენებთ რაც უწევს ინერვაციას. ეს კიდევ გავიმეოროთ ერთხელ, რომ ორფესვიანი, უпростоრად სამფესვიანი ნერვუს ობტურატორიუსია და ეს ობტურატორიუსი ძალიან მნიშვნელოვანი ნერვია, რომელიც ინერვაციას უწევს იმ კუნთებს, რომელიც განლაგებული გახლავთ დამხურველი ხვრელის ირგვლივ, ეს არის მსხლისებური კუნთი, თუ ეს არის ტყუპი კუნთები, ანუ მუსკულის გემელი, მათ უწევს ინერვაციას. ბარძაყის ნერვი ძალიან საინტერესო ნერვია. დაარკვირდით ახლა. მე გთხოვთ დაიმახსოვროთ რა. ხანდახან სტუდენტები ორ მნიშვნელოვან ნერვს ერთმანეთში ურევენ. ეს არის საჯდომი ნერვი და მეორე გახლავთ ბარძაყის ნერვი. საჯდომი ნერვი და ბარძაყის ნერვი ჯერისერთი განსხვავდებიან ერთმანეთისაგან თავიანთი ფუნქციით. ბარძაყის ნერვის ფუნქცია თითქოს გავს საჯდომი ნერვის ფუნქციას, მაგრამ ერთი ინერვაციას უწევს მომხრელებს, მეორე ინერვაციას უწევს გამშლელებს. ერთი ინერვაციას უწევს წინამიდამოს კანს და წინა მხარეზე არსებულ სტრუქტურულ წარმონაქმნებს, მეორე უკანა მხარეზე არსებულ სტრუქტურულ წარმონაქმნებს. მოდით მივყვეთ ნელ-ნელა. ნერვუს ობტურატორიუსს წეგან გაჩვენეთ მე სლაიდზე, დამხურველი ნერვი, რომელიც აინერვირებდა მნიშვნელოვან კუნთებს, რომელიც ბარძაყის მოძრაობაში ღებულობს მონაწილეობას, ეს არის ბარძაყის მომზიდველი კუნთები და ეს მომზიდველი კუნთების ინერვაცია ზუსტად ის ნერვუს ობტურატორიუსთან წამოსული ტოტები უწევს ინერვაციას, მაგრამ აქ წარმოდგენილი ნერვი გახლავთ ბარძაყის ნერვი, რომელიც გამოდის ჯიმბერნარტის იორდის ქვეშ, სადაც კუნთოვანი შვალედია, იქიდან გამოდის, გვაძლევს ტოტებს, გამოდის თუ არა, მაშინვე იძლევა ტოტებს, კანის ტოტებია ძირითადად, აი ეს ბარძაყის კანის ტოტები, რომელიც აი ამ ჯიმბერნარტის იორდის ქვედა, უпростоრად საზარდულის მიდამოს ქვედა კანს უწევს ინერვაციას და ასევე ლატერალურ მიდამოს უწევს კანს ინერვაციას. შემდეგ ის გვაძლევს თვითონ ტოტს, რომელსაც დამხურველი ტოტი ქვია, აი ეს არის დამხურველი ტოტი, რომელიც ქვემოთ მიემართება უпростоრად ნერვი, რომელიც დამხურველი ბარძაყის მიდამოში უწევს ინერვაციას. აქ არის წარმოდგენილი ბარძაყის არტერია, ბარძაყის არტერიას მიყვება აი აქეთ ნერვი, ნახეთ, რომელსაც კანქვეშა ნერვი, ანუ ნერვუს საფენუს ქვია და ეს ნერვუს საფენუსი მიდის უკვე ეს მედიალური ზედაპირია, ნახეთ ეს გახლავთ მარჯვენა ფეხი და მედიალურ ზედაპირზეა საფენუსთან ერთად და ჩამოდის მუხქვეშა ფოსოში. ის ინერვაციას უწევს ბარძაყის ნერვებსა და კუნთსა და კანს. ეხლა უფრო კარგად რო ნახოთ თვითონ აი ეს ნერვი ბარძაყის ზედაპირზე დაარკვირდით აი ამ სურათს. გამოსულმა ბარძაყის ნერვმა მოგვცა უკვე ტოტები, ეს გახლავთ ფასიაზე ინერვაციას უწევს
უწევს კანის ტოტები, მაგალითად ბარძაყის ნერვის კანის ტოტები. ნახეთ, რომელი მიდამოს უწევს ინერვაციას, მედიალურ მიდამოს უწევს ინერვაციას, ასევე ის ინერვაციას უწევს სკროტუმის ნაწილს, მისას აინერვირებს და ეს არის ბარძაყის ნერვი და ეს არის წელის სრულიდან წამოსული ტოტი, თქვენ რომ კარგად დაგამახსოვრდეთ. აი ახლა ეს ბარძაყის ნერვი გვაძლევს ასევე ტოტს, რომელსაც მუქქვეშა ტოტი ქვია. უკანა მხარეს ეს მუქქვეშა მიდამოს თვითონ ეს ნერვი უწევს ინერვაციას. შემდეგ, როდესაც ქვევით ვაგრძელებს გზას, ნახეთ მედიალურ ზედაპირზე გადმოდის ეს ბარძაყის ნერვი თავისი ტოტით და კანქვეშა ნერვის სახელწოდებით არის არცნობილი და ინერვაციას უწევს აი ამ მიდამოს. როცა ქვევით ჩამოვდივართ, კიდე უფრო მეტად მცირე წვივის ზედაპირული ნერვია მოწევს და აი ეს მცირე წვივის ზედაპირული ნერვი ტერფის ზურგს უწევს ინერვაციას. ასე რომ ბარძაყის ნერვი საკმაოდ საინტერესო კი არა, უმნიშვნელოვანესი ნერვია, რომელიც გამოიყოფა წელის სნულს და მისი ტოტებით ინერვაცია ხორციელდება როგორც კუნთების, ასევე კანის. კარგად დავიმახსოვროთ, ეხლა მეორე წნული, რომელზედაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ეს არის გავის წნული. ნახეთ, წელის წნული და ისე როგორც მხრის წნული იყო დაკავშირებული კისრის წნულთან, ასევე წელისა და გავის წნულიც ერთმანეთთან დაკავშირებული გახლავთ. ერთმანეთთან დაკავშირებულია იმითი, რომ ზიარი ტოტები აქვთ მათ. ნახეთ, ახლა გავის წნულის შემადგენლობაში, გავის წნულის შექმნაში მონაწილეობას ღებულობს წელის მეოთხე და მეხუთე მალიდან გამოსული ნერვული ბოჭკოებიც და გავის პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე მალიდან გამოსული ამალათა ხვრელებიდან გამოსული ბოჭკოები. ესე იგი, თქვენ გავის ზვალს თუ წარმოიდგინეთ, აი ვენტრალურ მხარეზე არსებული ხვრელების პირველი, მეორე, მესამე, მეოთხედან გამოსული ნერვული ბოჭკოები და ამას დაემატება წელის მეოთხე და მეხუთე ხვრელებიდან გამოსული ნერვული ბოჭკოები ერთად ქმნიან ნერვულ წნულს, რომელიც გავის წნულის სახელწოდებით იქნება ცნობილი. ეხლა უკვე გავის წნულიდან გამოსული ნერვული ბოჭკოები ინერვაციას უწევენ, რა თქმა უნდა, ქვედა-კიდურს უწევენ ინერვაციას, მაგრამ მას გააჩნია მოკლე ტოტები და მას გააჩნია გრძელი ტოტები. დააკვირდით, ეხლა არ დუნდულოვანი კუნთი გახლავთ გადაჭრილი, დიდი დუნდულოვანი კუნთი და თუ გადავკეცავთ ამ დიდი დუნდულოვან კუნთს, მაშინ გამოჩნდება უშუალოდ აი ეს გახლავთ ის ნერვი, რომელზედაც მეწეღან ვახსენე ეს ნერვი, ეს გახლავთ ნერვოს ისჩიადიკუს, ანუ საჯდომი ნერვი, რომელიც უკან გახლავთ, რა თქმა უნდა, კიდურის უკანა მხარეზეა განლაგებული. მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს საჯდომი ნერვი აი იქ სადაც დუნდულოების ხაზია მოთავსებული ბარძაყზე, აი იქედან დაწყებული ტერფამდე უშუალოდ უკანა ზედაპირზეა გაჭიმული, თითქოს რაღაც აი კამარივით იყოს აი ასე მოთავსებული უკან გაჭიმული აი ეს ნერვი საჯდომი ნერვის სახელწოდებით არის ცნობილი. ეს ნერვი თქვენ ბევრჯერ გაგახსენებთ თავს, ვინაიდან ასაკოვან ადამიანებში ხშირია აი ამ ნერვის ზეწოლის ანთების პროცესები, რომელიც ისჩიაზის სახელწოდებით არის ცნობილი და ნერვს ისჩიადიკუს. აი ეს გახლავთ სხლისებური კუნთი და სხლისებური კუნთის ორივე მხარეზე არსებული აი აქ ტყუპი მუსკულუს გემელი, ანუ ტყუპი კუნთები და აი აქ სხლისებური კუნთის ქვეშ ფოსოდან გამოდის ზუსტად ის ნერვი, რომელიც დიდი დუნდულოვანი ნერვია, ის ნერვი, რომელიც მცირე დუნდულოვანი ნერვის სახელწოდებით არის ცნობილი და მცირე დუნდულოვან კუნთს უწევს ინერვაციას. ეხლა ქვემოთ არსებული აი ეს ნერვი ინერვაციას უწევს შუა დუნდულოვან მიდამოსა და შუა დუნდულოვანი კუნთებს უწევს ინერვაციას. დიახ, ეხლა მოდით ვნახოთ გავის წნულიდან გამომავალი ტოტები ვიდეო კლიპზე. დააკვირდით ეხლა. ესე იგი, გავის მიდამოში, გავის ზვლის წინა ზედაპირზე არსებული ხვრელებიდან გამოდის ნერვული ბოჭკოები, რომლებიც მიემართებიან ლატერალურად და ქმნიან ერთმანეთს უკავშირდებიან და ქმნიან წნულს, რომელიც გავის წნულის სახელწოდებით არის ცნობილი. მაგრამ ზემოთ დააკვირდით, აი ამ წნულს კიდევ უერთდება ორი ნერვი, ეს გახლავთ წელის წნულიდან წარმოსული. ეხლა მოდით გავიმეოროთ ისევ წელის წნულის ნერვებიც და მას მივაყოლოთ გავის წნულიდან გამოსული ნერვები. ესე იგი,
პირველი არის nervus iliohypogastrica, nervus ilioinguinalis, შემდეგი ნერვი გახლავს genitofemoralis და ლატერალური დამხურველი ნერვი და ასევე nervus cutaneus femoris lateralis. რაც შეეხება თვითონ აი ამ გავის წნულიდან, გავის პირველი და მეოთხე მალის მონაწილეობით მიღებული წნულიდან წარმოქმნილ ნერვებს, აი აქედან არის მოკლე ტოტები და არის გრძელი ტოტები. მოკლე ტოტები უშუალოდ ინერვაციას უწევენ იმ კუნთებს, რომელ მიდამოშიდაც ისინი გახლავთ განლაგებული, ხოლო გრძელი ტოტი წარმოქმნილი გახლავთ ნერვუს ისჩიადიკუსის სახით. ეხლა აქ აღნიშნული არის, რომ თუ დანარჩენი ზედა ნერვები პირველი, მეორე მალათაშუა ხვრელებიდან გამოდიოდნენ, ეს მალების წინა ხვრელებიდან გამოდის, აქ გავის ზვალზე, ეს მალათაშუა ხვრელები წინაც არის და უკანაც, ამიტომ გამოდის წინა ზედაპირზე. აი აქედან გამოსული წინა ზედაპირზე უშუალოდ იქმნება აი ეს წნული, რომელიც გვაძლევს შემდეგ ნერვულ ბოჭკოებს. აქ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მსხლისებური კუნთს და მსხლისებური კუნთის ტოპოგრაფიასთან განიხილება ეს ნერვები. მსხლისებური კუნთი საკროსკაპულეს იოგი გახლავთ, რომელიც ზემოთაც მსხლისებური კუნთია. მსხლისებური კუნთის ქვეშ მოთავსებული გახლავთ ნერვუს ისჩიადიკუსი, ანუ საჯდომი ნერვი, უშუალოდ აი ამ მსხლისებური კუნთის ქვეშ გამოდის. მსხლისებურ კუნთსა და იმ იოგს შორის, რომელსაც საკროსკაპულე ვარქვით. ესე იგი ნერვუს ისჩიადიკუსი, აი იქიდან გამოსვლის შემდეგ, როდესაც გამოდის, გადადის ბარძაყის უკანა ზედაპირზე და ბარძაყის უკანა ზედაპირზე გადასვლამდე იქ არის ნერვუს მოკლე ტოტები, რომელიც მე ჩამოგითვალეთ წეღან, რომელიც დუნდულა კუნთებს უწევდა ინერვაციას, ეს გახლავთ ბარძაყის გავის სრულის მოკლე ტოტები, ხოლო ეს ნერვი, როგორც გავის სრულის ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ნერვი მოემართება შემდეგ ქვემო კიდურის საინერვაციოდ. უკვე გადმოდის ბარძაყის ზედაპირზე და მოემართება ქვემოთ. ეხლა კიდე ერთი სურათი ვნახოთ ამასთანავე ერთად. აი დააკვირდით ეხლა ამ სურათს, ნერვუს ისჩიადიკუსი შექმნილია უკანა მხარეზე და მოემართება კიდურისაკენ. რატომ ვამახვილებ მე ამ ნერვზე უშუალოდ ყურადღებას? და ბარძაყის ნერვზე. მე მინდა გთხოვოთ თქვენ, რომ ყველა ტოტი ნერვუს ისჩიადიკუსის და ყველა ტოტი ნერვუს ფემორალისის თქვენთვის აუცილებლად საჭიროა რომ ისწავლოთ პრაქტიკულ მეცადინეობაზე. ეს ნერვი, როდესაც გადმოდის უშუალოდ, ნახეთ სურათში ახლა, ეს ნერვი, როდესაც გადმოდის უშუალოდ კიდურის უკანა ზედაპირზე, იქ სადაც დუნდულოვანი ხაზია, დუნდულოვანი ხაზის შემდეგ მოემართება აი ბარძაყის უკანა ზედაპირზე ჭიმულია თვითონ აი ასე ამთლიანად გადმოდის და უერთდება იძლევა შემდეგ ტოტებს წვივის მიდამოში ჩამოდის და იძლევა ტოტებს, მაგრამ პირველივე ტოტებს ის იძლევა ნერვუს ობტურატორიუსის საშუალებით, რომელიც აი დამხურველ ხვრელში არსებულ კუნთებს უწევს ინერვაციას და ნახეთ რა საინტერესო გახლავთ მენჯბარძაყის სახსრის უშუალო მიმდებარე ახლოს მდებარე სივრცეში გამოდის ეს მსხლისებური კუნთის ქვეშ არსებული მსხლისებური კუნთის ქვეშ და მოემართება ქვევით და როდესაც დაზიანებას ექნება ამ ნერვისას ადგილი, თქვენ დაგჭირდება დიაგნოსტიკური ტესტის ჩატარება, არის თუ არა ის დაკავშირებული თვითონ მენჯბარძაყის სახსართან ის დაბრკოლებები, რომელიც ამ ნერვის გზაზე იქმნება. რაც შეეხება შემდეგ ჩამოსვლისას, ის მიყვება ჩამოდის და აგრძელებს უკანა მხარეზე აგრძელებულ გზას, იძლევა ტოტებს, მცირე წვივის ტოტების გვაძლევს და კანჭის ნერვს ქვევით და უწევს ინერვაციას თვითონ კიდურს. ეხლა მე მინდა თქვენ გაჩვენოთ ერთი საინტერესო სლაიდი და აი ამ სლაიდზე კიდე ერთხელ დავწმუნდებით ჩვენ იმაში, რომ ნერვები შესაძლებელია ერთმანეთის გვერდით მოდიოდნენ, მაგრამ ერთმანეთთან ისეთ ჯვარედინს აკეთებდნენ, რომ ერთი ნერვი შესაძლებელია იმ ზონას აინერვირებდნენ, სადაც მეორე ნერვი გადის, მაგრამ მეორე ნერვის ტოტი აინერვირებდეს იმ ზონას, სადაც პირველი ნერვი გადის. დააკვირდით ახლა კარგად ამ სურათს და მე ამ სურათზე დეტალურად აგიხსნით ამას ყველაფერს. ნახეთ,
თეზოსაზარდულის ნერვი. თეზოსაზარდულის ნერვი და სასტრესო ბარძაყის ნერვი. თეზოსაზარდულის ნერვი ინერვაციას უწევს აქ ლატერალურ მხარეს. ნახეთ, წინა ზედაპირის წინა ლატერალ. სასტრესო ბარძაყის ნერვი წინა მედიალურ კანს უწევს ინერვაციას. ინერვაციას, ხო? ეხლა, როდესაც ფერებს დაარკვირდით და ფერები სხვადასხვანაირი იქნება. აი ეს ლატერალური, აი ეს ნერვი დახლავთ აი არ. ხო? თეზოსაზარდულის ნერვი, თეზოსაზარდულის ნერვი, როდესაც ჩამოდის ხვევით საზარდულის მიდამოს მედიალურ მხარეს უწევს ინერვაციას. ეხლა შიგნით და კანკუთის ნერვი. ნახეთ, ოდნავ ხვევით, მთლიანად კი არა, სამკუთხედია აქ მოთავსებული კუნთოვანი, ხო? როდესაც ჩამოყვებით თერძის კუნთს, ოდნავ ხვევით, არ მისული მუხლის სახსრამდე. ინერვაცია არის გარეთა კანქვეშა ნერვი უწევს ამას ინერვაციას. ეს სტოტი დახლავთ ბარძაყის საჯდომი ნერვისას. ეხლა რაც შეეხება ლატერალურ მხარეს, ნახეთ, ზემოთ ხო თეზოსაზარდულის ნერვი უწევდა ინერვაციას. აი აქ ბარძაყის კანის ლატერალური ნერვი უწევს მთლიანად ინერვაციას. ნახეთ, იქ სხვა ნერვი უწევდა, აქ სხვა ნერვი უწევს ამ ზონაში. თქვენ ზონა უნდა დაიმახსოვროთ, რაც მთავარია. რაც შეეხება მედიალურ მხარეს, ნახეთ, დამხურველი ნერვი უწევს ინერვაციას. სად? ანდა ბარძაყის კანის ლატერალური ნერვი. ეს ბარძაყის კანის ლატერალური ნერვი წვივის ნერვს უწევს, წვივის მიდამოში აი არ ლატერალურად უწევს მას ინერვაციას. ასევე არის კანქვეშა ნერვები, ტერფბძირის ნერვები და მცირე წვივის ტოტები. ესე იგი, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამ ზონების სწავლას თქვენთვის. ის კი არა და შესაძლებელია პრაქტიკულ მეცადინეობაზე ალბათ ასისტენტები დაგიხატავენ კიდევაც კიდურზე თუ ეს ზონები როგორ განსხვავდება ერთმანეთისაგან და ამ ზონების სწავლას აუცილებლად აქვს კვლევისათვის დიაგნოსტიკური მნიშვნელობა აქვს. ეხლა დააკვირდით, რაც შეეხება ტერფის მიდამოში, შემდეგ ეს ნერვი იყოფა ტერფბძირისა და ტერფბზურგის. ტერფბზურგი და ტერფბძირის ნერვები გვაძლევენ მცირე ტოტებს, რომელიც ინერვაციას უწევს მომხრელებს და გამშლელ კუნთებს, ასევე აინერვირებენ კანს. ეს ყველაფერი პრაქტიკული მეცადინეობის სფერო გახლავთ და პრაქტიკულ მეცადინეობაზე აითვისებთ. ეხლა მე მინდა თქვენ რომ კარგად დაგამახსოვრდეთ ზურგის ტვინის ფუნქცია, კარგად დაგამახსოვრდეთ ის ხვრელები, რომელ ხვრელებშიდაც ზურგის ტვინის ნერვები გამოდიან, რომელ ხვრელებში და ზურგის ტვინის ნერვები გამოდიან, მე მინდა ერთი კლიპი გაჩვენოთ და ამ კლიპზე აღიხსნათ თუ რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ზურგის ტვინის ფუნქციონირებაში, რა მნიშვნელობა აქვს ხერხემლის ნორმალურ მდგომარეობას. ანუ ხერხემლის იმ მდგომარეობას, რომელიც პათოლოგიურად შეცვლილი არ არის, რომ ის ხვრელები, რომელთაც გამოდიან ნერვები, რომელიც ზურგის ტვინის ნერვების სახელწოდებით არის ცნობილი და მიემართებიან პერიფერიაზე, ძირითად დაბრკოლებას ისინი მომავალში თქვენ ამას ისწავლით, ძირითად დაბრკოლებას ისინი მხოლოდ იმ მალთაშუა ხვრელებში ღებულობენ და მალთაშუა ხვრელებიდან იწყება ზუსტად ის პათოლოგია, რომელ პათოლოგიასაც მე ახლა გაჩვენებ თქვენ, რომ კარგად დაგამახსოვრდეთ უშუალოდ ხერხემალში მიმდინარე პროცესები. მოდით ახლა ვნახოთ ერთი ასეთი კლიპის ნაწილი, რომელიც თქვენთვის წამოვიღე. თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ მალები ერთმანეთთან ბრტყელი სახსრებით არის დაკავშირებული, ამიტომ მათში სამღერძიანი მოძრაობა ხორციელდება. ხოლო მალათა შუა მოთავსებული გახლავთ დისკები, რომელიც მალათა შუა დისკების სახელწოდებით არის ცნობილი. ამ დისკებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და ისინი შეიძლება ორი ნაწილისაგან, ერთი ფიბროზული რგოლია გარეთ და მეორე შიგნით არის პულპა, ანუ რბილი ნაწილი, რომელიც ამორტიზირების როლს ასრულებს. ეხლა აქ ლაპარაკია, რომ ზურგის ტვინი მუდმივად მუშა მდგომარეობაში იმყოფება, ის მუდმივად არ გზავნის ინფორმაციას და ღებულობს ინფორმაციას. ამასთანავე ერთად ჩვენ როდესაც მოძრაობთ, ეს დისკები ისეთ სამუშაოს ასრულებენ, რომ მალთაშუა ხვრელებში არ მოხდეს ზეწოლა იმ ნერვულ ბოლოებზე, რომელიც იქიდან გამოდიან. მაგრამ ასაკის მატებასთან ერთად თანდათანობით ფიბროზი მიმდინარეობს აი ამ დისკებში და დისკები მცირდება თავის ზომაში. ამასთანავე ერთად შესაძლებელია მარილების დაგროვება, სქონდეს ადგილი და ამიტომ შემცირდეს თვითონ დისკის ზომა. დისკის ზომის შემცირების
შედეგად ადრილი აქვს ზეწოლას თვითონ იმ გაგანიერებულ ნაწილზე, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრეთ და მოძრაობის დროს ჩვენ ვღებულობთ ისეთ შეგრძნებას, რომ საშინელი ტკივილის, აუტანელი ტკივილის შეგრძნებას ვღებულობთ. ამასთანავე ერთად, როდესაც დისკები არის გათხელებული, მალების ერთმანეთის მიმართ ცდომასაც კი აქვს ადგილი. ესე იგი, ამ დროს ამ პროცესს, რომელიც ახლა წითლად არის ახსნილი, ფესობრივი ალიური სინდრომი ქვია. ეს რომ ჩვენ მოვაცილოთ და ტკივილის შეგრძნება არ გქონდეს, ამიტომ საჭიროა აღვადგინოთ თვითონ დისკის ზომა, ანუ ავწიოთ ზემოთ. შესაბამისად, ამისა ნეიროქირურგები ასეთ ოპერაციას აკეთებენ. ახლა ჩვენ ვნახავთ, რომ მორჩები მოეჭრება მალებს, შესაბამის მალებს, აიწევა ზევით ელევატორის საშუალებით და დაფიქსირდება, მოსილდება წვეტიანი მორჩები, მოსილდება სხეულის გარკვეული ნაწილი, რკალი, მალის რკალი, გადაიწევა გვერდზე თვითონ ის ნერვი, დისკის მოცილდება გარკვეული ნაწილი და დისკის ქსოვილის ნაცვლად ხელოვნური, ასეთ დავარქვათ, მოდით ვთქვათ ასეთ რამე ელევატორი, ანუ ამწე ხელოვნური დისკი იქნება, რომელიც შედის უშუალოდ მის ადგილზე და აფიქსირებენ. მეორე ნახევარიც უნდა გაკეთდეს აუცილებლად. ეს მეორე ნახევარიც შესაბამისად ჩაიდება, მეორე ნახევარიც და შესაბამისად დისკი ჩანაცვლებული იქნება ხელოვნური სტრუქტურით, რომელიც დააშორებს მალებს ერთმანეთს. ეს აუცილებლად შემაერთებელი ქსოვილით იქნება შემდეგ ამოვსებული, ვინაიდან ძვლები ახლოს არის ერთმანეთთან და მოხდება ოსტეოსინთეზი, მაგრამ ოსტეოსინთეზი ხორციელდება მხოლოდ ბუნებრივად, ესე იგი მალები ერთმანეთს შეეზრდება და შეზრდილი მალები ერთმანეთთან უმოძრაოდ იქნება. მართალია უმოძრაოდ იქნება, მაგრამ ტკივილის შეგრძნება ავადმყოფს აღარ ექნება. ამიტომ დიახ, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ადამიანის ორგანიზმში ხერხემალს. ხერხემალი მე, როდესაც ხერხემალზე მქონდა ლექცია, მე თქვენ გითხარით, რომ საერთოდ დაავადებათა გარკვეული ჯგუფის დაავადებათა 95% თვითონ ხერხემლის მდგომარეობაზე არის დამოკიდებული და განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება მას. არა მარტო იმიტომ, რომ ის შეიცავს ხერხემლის არხს, რომ მასში არის ზუგრის ტვინი მოთავსებული, არამედ იმიტომაც, რომ საყრდენ მამოძრავებელი სისტემის ერთ-ერთი მთავარი ორგანოა და ძირითადი ფუნქცია, რომელსაც ხერხემალი ასრულებს, გარდა იმისა, რომ ზურგის ტვინს შეუქმნას მუშაობის პირობები, ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია ის გახლავთ, რომ ის ასრულებს ამორტიზატორის როლს, ამორტიზირების როლს მისი საშუალებით გადავადლილდებით გარემოში. დღეს ამით დავამთავროთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.